მოგესალმებით, მივესალმები შენი დილის მაყურებელს. მე გახლავართ დეა ჯავახიშვილი და დღეს მინდა ზედა ტანის ვარჯიშები წარმოგიდგინოთ, რომელიც დაგეხმარება ცხეულის ამ ნაწილის ტონუსში მოყვანაში. ამისათვის დაგჭირდება სიმაღლე და ორი ცალი სიმძიმე. ჯერ დავიწყებთ ხელის და მხრის ვარჯიშები, შემდეგ გადავალთ კერძზე. პირველი, ყველასათვის ნაცნობი და ასევე საყვარელი ეგრეთ წოდებული ბიცეპსის ვარჯიშები. თუმცა იმისათვის, რომ ეს არ იყოს მონოტორული და ესე ვთქვათ მოსაბეზრებელი, ჩავთავთ ასევე ხრის კუნთებს და ტრიცეპს. ანუ სამი კუნთი ერთდროულად შეგვიძლია ავარჯიშოთ. გადავა თავს უკან მაქსიმალურად სიმეტრიულად და ქვევით. უკან და ესე გავაკეთებთ 15 ჯერ. ეცადეთ უკან გადატანის დროს მაქსიმალურად მიცეთ სიღრმე და ისე ამოიტანოთ უკან. და ერთი. ამის შემდეგ გადავალთ უკვე დელტების წინა ნაწილზე და შეგვიძლია გავაკეთოთ როგორც მონაცვლეობით, ასევე ორივე ერთად. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი. ხერხემალი გასწორეთ, იდექით სწორად, იყურების წინ და ხელი ამოდის ზუსტად მხრის სიმაღლემდე. და 15. ამის შემდეგ შეუსვენებლივ გადავდივართ უკვე დელტების შუა ნაწილის ვარჯიშზე. 1 2 3 4 5 6 ძალიან ზევით არაციოთ. 20 ხრის სიმაღლემდე. და 1. შემდეგ გადავიხრებით წინ, დაახლოებით აი ესე და ვაკეთებთ უკვე განგაშლას. 1 2 3 ეს უკვე უკანა დელტებისთვის, რომ სამივე იყოს სიმეტრიულად განვითარებული და გამოიყურებოდეს ლამაზად. 10, აქაც საჭირო არ არის ზევით ძალიან ამოტანა. 4. ამ ოთხივე ვარჯიშს კიდევ ერთხელ გაიმეორებთ სახლის პირობებში და შემდეგ გადახვალთ უკვე კერდის კომპლექსურ ვარჯიშზე. ამისათვის დაგჭირდება ცოტა სიმაღლე, რომ ხელები კარგად ვამოძრაოთ, დავწებით მყარად, გადავალთ, ფეხებს გავამყარებთ, თავიც დევს მყარად და დავიწყებთ. ჯერ ჩამოგვაქვს ორივე სიმძიმე ერთად ახლოს მაქსიმალურად ვერტიკალურად. ამ ვარჯიშებით რა თქმა უნდა მკერდს ვერ გავიზდით, თუმცა მასში არსებულ კუნთებს მოვიყვანთ ტონუსში და ვიზუალურად ცოტა შევეცდებით გავზარდოთ. 6 7 1. უკვე ამ სიმაღლიდან შეგვეძლება გავშალოთ ხელები და უკვე ჩამოვიტანოთ განივად. 2. ცოტა სიღრმეს მივცემთ, იდაყვები ჩამოდის 90-ზე და 10-ის ზევით. 5 1. დავისვენებთ და გადავალთ უკვე მესამე ვარჯიშზე, რომელსაც ვასრულებთ შემდეგნაირად. ხელი გადადის განზე ორივე ერთად, ცოტა სიღრმეში და შემოგვაქვს ვაერთებს წინ. 1 2 3 4 და 5. ამის შემდეგ გადავალთ ვარჯიშების მესამე წრეზე, სადაც ვავარჯიშებთ ეგრეთ წოდებულ ტრიცეპს, რომელიც ესე ძალიან ვანერვიულებს და ყველასათვის ძალიან აქტუალურია. ამისთვის ასევე დაგჭირდება სიმაღლე. გვერდიდან დავდებ, რომ კარგად დაინახოთ. და სიმძიმეები.
ჯერ გავაკეთებ სიმძიმეებით ორივე ერთად. უკან გადაცლებს 15 ჯერ. შემდეგ გვექნება თითო ხელით და მეორე უკვე სიმაღლის დახმარებით გავაგრძელებთ. დავიწყეთ. შევაერთებთ კარგად ერთად. გადავიტანთ თავს უკან და ახლობით აი ესე. ამოგვაკ წინ. 2 3 4 5 კარგად ჩავას იღმეში. ერთადეთ 7-ად გააკეთოთ. თავში არ მოიწყათ. 10 11 12 5 უკვე ერთი სიმძიმის დახმარებით ხელს მოვხრით, მეორე ხელით დავაფიქსირებთ და დავეხმარებით მდებარეობის დაფიქსირებაში. წამოვიღებთ ზევით. 3 14 და 5. ამის შემდეგ შევცვლით ხელს და გავაკეთებთ უკვე მეორე ხელს. აქაც დავაფიქსირებ ერთი ხელით დახმარებით. დავწევთ ზევით. 2 3 4 3 2 და 1. ამის შემდეგ გადავალთ უკვე მესამე ვარჯიშზე. შედარებით უფრო რთულად შესასრულებელზე, მაგრამ გაცილებით ეფექტურზე. ხელები განზე. გადავდივართ უკან. ჩავალთ. დამოვალთ. ესე გავაკეთებ მაქსიმალურ რამდენსაც შევძლებთ. 3 4 5 6 7 1 თუ ეს პოზა გაგიჭირდებათ, შეგიძლიათ უკვე მუხლებით დადგეთ და უფრო მარტივად გააკეთოთ. დასაწყისისთვის ესეც საკმარისი იქნება და ნელ-ნელა უკვე რომ დახვეწავთ, შეგიძლიათ უკვე სულფასოვნად შეასრულოთ. დღევანდელი ვარჯიშები უნდა შეასრულოთ 2-3 მისვლა 15 გამეორებებით, რომელიც დაგეხმარებათ აუცილებლად სხეულის კონკრეტულად ზედა ტანის კუნთების გაუმჯობესება და გაჯანსაღებაში. მე კი გემშვიდობებით, იმედია მოგეწონათ, ასევე ძალიან მიმედოვნებ, რომ ყველა იმ ვარჯიშს, რომელსაც მე გაჩვენებ ორშაბათობით, აუცილებლად ასრულებთ სახლის პირობებში. მადლობა.